დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთა სტუმარი, რომელსაც წარმოგიდგენთ, ჩვენი სტუმარი გახლავთ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია. მამაშალვა დაგლოცეთ. გაიხარეთ, მოგესალმებით, როცა დაგლოცეთ და გაგეხარეთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. გაიხარეთ. მაყურებელს შევახსენებთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ მცხეთა თბილისის ეპარქიის სამოდელოების ინიციატივით სიონის საკათედრო ტაძარში აღსრულდა ჩვენი პატრიარქისადმის ჯანმრთელობის პარაკლისი, რომელიც იყო ერთგვარი მადლიერების გამოხატვა მცხეთა თბილისის ეპარქიისგან პატრიარქის 41 წლიანი განუზომელი ღვაწლისათვის და აი სწორედ ამ თემაზე გვინდა მამაშალვა საუბარი, ასევე შედგა დოკუმენტი წერილი, რომელსაც მცხეთა თბილისის ეპარქიის როგორც სამოდელოებამ, ასევე მონაზვნებმა მოაწერეს ხელი და აი საინტერესო არის მამაშალვა, აი დღეს, აი კონკრეტულად აი ამ პერიოდში რა მოიტანა ეს იდეა და წერილი საინტერესოა მისი შინაარსი და ვთქვათ აი რატომ გახდა დოკუმენტურად აი ამის წარმოდგენა საჭირო. პირველ ყოვლისა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. გილოცავთ ანტონ მარტყოფელის სენების დღეს, მაკარი დიდი სენების დღეს, საოცარი სენების დღეს. ესევე სანამ საუბარს დავიწყებდი ამ თემასთან დაკავშირებით, პირველ რიგში მეუფეშიოს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე, მას საიუბილეო თარიღი აქვს 50 წლის გახდა. და ულოცავ მას დღევანდელ დღეს ღმერთი შეეწიოს მას, იმიტომ რომ პატრიარქმა მას და სინოდმა დიდი რამე დაავალა მას, რომ ეს არის საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, ანუ პატრიარქს ეხმარება ეს ყველაფერში და ეხმარება როგორც ქორეპისკოპოსი და აი ღვთისწყალობა და მადლი არ მოაკლოს მეუფეშიოს და ღმერთი შეეწიოს მას. ვუერთდებით და დიდი სიყვარულით მოგზალებით პატივისცემით ულოცავთ მეუფეშიოს დაბადების დღეს. რაც შეეხება ამ დღეს, აი რაღაცა რატო გადავწყვიტეთ ეს სასურველ პირებმა, რამდენიმე სასურველ პირი სულმსჯელობდით ამასთან დაკავშირებით, რომ აი რაღაცა ხო არ გავაკეთოთ ამ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ხედავთ, რომ ეს ბოლო 2 წელია უკვე რაღაცა ეს გამუდმებული ბრძოლა მიდის ეკლესიის წინააღმდეგ და ყველაზე მთავარი დარტყმის ობიექტი და ყოველთ პატრიარქი არის ხოლმე, იმიტომ რომ ძირითადად ესეა ხოლმე, რომ აი სახარების წერია და დავსცე წემსი და განებნევ ცხოვარნი, ანუ ის მთავარი ეკლესიის მესაჭეს როგორც კი დაანგრევ და მას შეურყევ ამ ავტორიტეტს და გაანადგურებ მის ავტორიტეტს, მე უკვე მარტივია სხვებთან ბრძოლა, როგორც მე ადრეც აღნიშნე, რომ მხედართმთავრის დამარცხების შემდეგ ძალიან მარტივია, მე მეორები დაამარცხო, მთავრის ხელმთავარია და ჩვენ ხედავთ, რომ აი სპეციალური და მიზანმართული ბრძოლა ეტაპობრივად მიდის პატრიარქის წინააღმდეგ და ძალიან დიდი წინააღმდეგობა და ადამიანურად რაღაცა ყველას სჭირდება გვერდზე დგომა, მაცხოვარმაც დაგვანახა ეს, ოდესაც მაცხოვარი წავიდა ლოცვისთვის, რომ მას უკვე ეს ელოდებოდა ჯვარცმის პერიოდს, მან მოციქულები გაიყოლა, ანუ მათთან ერთად მას ნუგეში ცნოდა მაცხოვარს, მაგრამ მოციქულებმა ვერ შეძლეს მასთან ერთად ამ ლოცვაში გაეტანა და მათ ეძინებოდათ, ანუ ჩაიძინეს, ანუ მასთან ერთად ვერ იღვიძეს. და რაღაცა და სასურველ პირებმა გადაწყვიტეთ, რომ რაღაცა და აი პატრიარქისთვის, აი პატრიარქს არ ჭირდება ეს ჩვენგან, მაგრამ მაინც რაღაცა ჩვენი მადლიერება გამოგვიხატა მისი ამ ხელა ღვაწლის მიმართ, რაც მან 51 წლის განმავლობაში ჩვენ ეკლესიის მიმართ გაიგო, ეს შრომა დაუღალავი შრომა, უძილო ღამეები, ამდენი ნერვიულობა, ამდენი ფიქრი იმაზე, თუ როგორ დაეხმაროს ეკლესიას და უცებ რაღაცა რამოდენიმე ადამიანი შევიკრიბეთ და რაღაც ვისაუბრეთ რა გაკეთეს და უცებ მოვიფიქრეთ, რომ აი მოდი სამადლობელო წერილი დავწეროთ, რაც არ გაკეთებულა არასოდეს გავაკეთოთ გრაგნერი, რომელსაც მცხეთა თბილისის ეპარქიის სამოდელოება ხელს მოვაწერთ და სამადლობელო პატრიარქს გადავცემდით ამ წერილს. და ესე რაღაც საოცარი იყო, აი მართლაც სიონი გაივსო, თან ეს არ ქონდა დაანონსებული, ანუ ესად არ გაგვიჟღერებია, მხოლოდ ინტერნეტ Facebook გვერდზე დავდეთ ეს და პირადად ურეკავდით სასურველ პირებს და ვეუბნებოდით, რომ აი ამ და ამ დღეს ვიკრიბებით და ეს და გვინდა ეს გავაკეთოთ და აი ყველა სასურველ პირი ხდებოდა ძალიან დიდი სიხარულით ამ ამბავს, აი ყველამ ძალიან გაიხარა, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენც გვინდა რომ ჩვენი პატივისცემა გამოხატო და თუ ეს პატარა რაღაცაც გამოხატავთ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს. მამა გიორგი ყიფშიძემ თავის შესრულებული ხატი გადმოგცა, უზარმაცხოვრის ხატი და რაღაც ეს ხატიც მის წინასწარ მივართვით ეს და ყველა საოცარი იყო ეს, რომ როცა პატრიარქთან გადავედით და ეს მიულოცეთ ეს და ეს წერილიც გადავეცით და პატრიარქმა ძალიან გაიხარა ამით პირველი რომ მან ძალიან დიდი სიხარული მიიღო და თუნდაც ძალიან გაიხარა და ვერ ეს რაღაცა გითხრა ჩვენ გუნდელებს ესეთი მით მოგმართა რომ საერთოდ სასურველ პირები და ნებისმიერი ადამიანი განსაკუთრებით სასურველ პირი უნდა იყოსო מחარობელიო. ანუ აი სიხარულს უნდა ახარებდეთ ერთმანეთს. აი თქვენი დანიშნულება არისო სიხარულის გადაცემა, ანუ ცუდი ნეგატივი შეტანა კი არის საზოგადოებაში. პირიქით სასურველ პირი უნდა იყოსო, რაც შეიძლება მეტი სიხარული, რაც შეიძლება მეტი აი კარგი პოზიტივი შეიტანოს ადამიანებში და პირდაპირ ამისკენ მოგვიწოდა და გითხრა რომ აი თქვენი პირდაპირ დანიშნულება არის ის, რომ იყოთ מחარობლები და რაც შეიძლება მეტი ადამიანი გაახაროთ, რაც შეიძლება მეტ ადამიანს სიხარული მიანიჭოთ და ამასო გაკურთხებთო თქვენო.
რომ ახლაც რო გახვალთ პირველ რიგში თქვენი ოჯახის წევრებს მიულოცეთ რაღაცა გაახარეთ თქვენი ოჯახის წევრები რომ რაც შეიძლება მეტის რაც შეიძლება მეტ ამიტომ რომ შევხედავთ ამ ბოლო პერიოდში როგორ თუნდაც ტელევიზიები სულ ცდილობენ იმას რომ რაც შეიძლება ცუდი და ესეთი უარყოფითი ნეგატიური გააშუქონ აი თუნდაც ახლა ეს ფაქტი რაც მოხდა ხო გააშუქა რომელიმე ყველა ტელევიზია იყო აი მაგათ ტელევიზიები რო არ ყოფილიყო გული არ დამწყდებოდა ამას დაკავშირებით არაფერი იმიტომ რომ ახლა ჩვენ არც მოგვიწევი არც ტელევიზია საპატრიარქოს ტელევიზიის გარდა არც ტელევიზია ჩვენ არ გვითხოვს რომ მოდით და მობრძანეთ და ეს ყველაფერი გადაიღეთ მაგრამ მოხდა ისე რომ ჩვენი ყველა ტელევიზია იყო რომ ალბათ რომ გაიგეს სასოფლოები ვიკრიბებოდით ეგონათ რაღაც ალბათ რაღაცით განცხადება გაკეთდებოდა როგორც ციციანაი რაღაც ესეთი სენსაციური და ამიტომ რაღაც ყველა ტელევიზია იყო შეკრებილი მაგრამ რადგან სენსაციური განცხადებები არ გააკეთდა ამიტომ როგორც მოვიდნენ ისე წავიდნენ და არც კი გააშუქეს ეს 400-მდე სასრულპირი შევიკრიბეთ სიონის სავსე იყო სიონის ეზო სავსე იყო ხალხი ძალიან იყო კი ეზო იყო სავსე სიონის ეზო ტაძარი სავსე იყო და არც ტელევიზიის ჟურნალისტ არ გაუშვდა იმის სურვილი ტაძარში შემოსულიყო და ეს გადაეღო არც კი გადაიღეს არც კი ანახეს ეს ადამიანებს უბრალოდ რაღაცა გაკვრით ესეთ იმ ძალიან ისე რომ პარაკლისი გადაიხადეს რისთვის რატომ ხო მეტი არაფერი და ამას რატო უსვა ამას ხას რამდენად არიან ისე მართულები რომ ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია ძალიან ცუდი და ხუთი MJ შექმნა რომ შეიკრიბოს რაღაცა რო თქვან იმ წუთშივე გააშუქებენ იმ წუთშივე შეიძლება დაიწყებენ ამის გაშუქება და ნახე რა მოხდა ნახე როგორი დაძაბულობა ერთი კიდე ახლა რამოდენიმე დღის წინ მის მოუწმინდესობამ ლათვიანი დაპირისპირება იყო ძიუდოისტებს შორის და მის შეარიგა ესენ და ღვთისმადლით ძალიან დიდი რამე მოხდა იმიტომ რომ ეს ამ ოჯახს და ეს იცით რომ ესენი სამაგალითო ადამიანები არიან მისაბაძი ადამიანები არიან თან ღვთისმადლით ესეთი ნაკრები საქართველოს არ ყოლია აი ყველა წონაში შევიდათ რომ ოქროს მედალი მოიპოვოს ესეთი იმერაძლე ნაკრებია და ამ ნაკრებში დაპირისპირება მოხდა და ღვთისმადლით და პატრიარქის ჩარევით და წმინდანის ჩარევით რაღაც ნაკრები შეერიგდა ესე იყო რომ იმ დღესაც არც ძიუდოს არავინ არ მოუწევთ მაგრამ ვიცით რომ საბერძნეთის ეკლესიის წარმომადგენლები იყვნენ ჩამოსულები საქართველოში და საპატრიარქოს შეხვედრა იყო და ზუსტად ამ დღეს დაემთხვა ნაკრების მისვლაც და ყველა ტელევიზია შეკრებილი იყო და მათაც წარმოიდგინე რაღაც ისე გაკვირვით გააშუქეს ეს ყველაფერი მე ითქვა რომ რაღაც ამათმა იჩხუბეს ამის შემდეგ რაღაც ესეთი ცრუ ინფორმაცია გავრცელდა თითქოს ხო ვითომ იჩხუბეს რაღაც და ყველა ტელევიზიის ჟურნალისტი მე ურეკავდა გუნდის კაპიტანს ვალოვანი დეპარტამენტს დაენებოდა რომ ინტერვიუს მოგცემთ ამ ინციდენტთან დაკავშირებით იმაზე კი არ შევრიგდი და რაღაცა შეერიგდნენ არ ამასთან ხო არ მოგცემთ ინტერვიუს აი მე რას ხედავ იცი აი ყველაზე მძიმე და ყველაზე მწარე რაც არის აი როგორც ჩემთვის აი სულ ცდილობენ რომ რაღაც შეიძლება ადამიანებში მეტი და რაღაც უარყოფითი დაძაბულობა შეიტანონ და რაც ეს კარგი ინფორმაცია ხალხს არ გადასცენ ერთხელ პატრიარქი ესაუბრებოდა ჟურნალისტებთან შეხვედრა ქონდა მის უწმინდესობას და ესეთი რამე უთხრა ჟურნალისტებს რომ ხო შეიძლება რაღაცის გადაცემა კარგით დაიწყეთ აი პოზიტივი დაიწყეთ გადაცემა და ისაც ცუდია ის ბოლოში თქვით პირიქით ხო და პირიქით ყველაფერი იწყება ძალიან ცუდი და მე სულ ამბობდა საუბრობთ იმაზე რომ მოდი ევროპას მივბაძოთ ევროპული მასში აი დანახონ ევროპული გადაცემები საინფორმაციო გამოშვებები რით იწყება ეს საინფორმაციო სულ ვიძახთ რომ ევროპა გავიძახით ამას ევროპას და ამას ეს ფსიქოლოგიური თეორია ერთგვარი ხო რაღაცა ნახო რომ აი რით იწყება ეს გადაცემები ჩვენ საინფორმაციო გამოშვებას დავაკვირდით ხო იწყება ყველაფერი ცუდით იწყება ყველაფერი და ხო შეიძლება ამ ადამიანს ისედაც სამხელა გაჭირება ისედაც სამხელა ტკივილი რომ რაღაც ეს ამ ყველაფერზე ესაუბრა აი პატრიარქის ეს მინიშნება ჩვენთვის სასულიერო პირებისათვის მარტო ჩვენც არ იყო ეს მინიშნება იყო მთელი ერისთვის მესიჯი იყო მესიჯი გაუგზავნა პატრიარქმა ყველა ადამიანს ყველა ერის წარმომადგენელს მთელი ჩვენი ერის თვითონ ჩვენგანს გაუგზავნა მესიჯი რომ მოდი מחარებლები იყავით რა მოდი ამი დაიწყეთ შეიძლება რაღაცა ცუდი მართლა ხდებოდეს მაგრამ სიტყვა ძალიან დიდი ძალა აქვს ამას ძალიან ძალა აქვს და ისაც ჩვენ გავაკეთეთ სასულიერო პირებმა რომ აი პატრიარქი რაღაცა ერთი წუთით მაინც რაღაც სიხარული მივანიჭეთ თუნდაც ამ ყველაფრით ხო აი ესე ხო შეიძლება ყველამ ერთმანეთი გავახაროთ რომ რაღაც სიხარული მივანიჭოთ ერთმანეთს ამ სიხარულში ვამყოფოთ ადამიანები მაგრამ აი ეს სამწუხაროდ აი არავის არ უნდა სულ დაძაბულობა და სულ რაღაცა აი ცუდის გმა ერთმანეთზე რა შეიძლება ერთმანეთს რომ გადააბრუნო რაღაცა ამან ამაზე ესაუბროს იმან იმაზე ესაუბროს და აი სულ ესეთ იმაში ვართ აი რეჟიმში სამწუხაროდ შევესწარი ფაქტს სიონის ტაძარში მრევლი საერო ადამიანები გამოხატავდნენ ძალიან გულწრფელ სურვილს, რომ მათაც უნდოდათ აი ამ დოკუმენტზე ხელი მოეწერათ და ნუ თავიდანვე ასე იყო ეთყობა ნათქვამი, რომ მხოლოდ სასულიერო პირები და ანუ როგორც ბრძოლები ასევე მონაზვნები მოაწერდნენ ხელს. ხომ არ იგეგმება, რომ უფრო ფართო მასშტაბი მიეცეს ამ ყველაფერს და ჩვენც შევძლოთ, რომ
ისა მადლობა ვუთხრათ ჩვენ საყვარელ პატრიარქს აი ამ ფორმით. ძალიან კარგი ინიციატივა, იმიტომ რომ ეს იმ დღესვე გაჟღერდა ეს ინიციატივა, ის გრაგნულად ჩვენ გამზადებული ქონდა ფიზიკურად ჩვენი ხელმოწერებიც კი ძრუს დავატიეთ. იქ ანუ არ ქონდა მეც აი რაღაც შინაგანად, აი არ ვიცი რატო იყო ეს, მაგრამ აი ესეთი დიდი მოლოდინიც არ იყო. მე მგონა სადაც ალბათ 200-მდე სასროპირი შევიკრებოდით 300-მდე, იმიტომ რომ ესეთი პერიოდი იყო რომ ძალიან ბევრი გასული იყო თბილისიდან და ბევრმა ვერ მოახერხა ხელის მოწერა და მაგრამ ისე მოხდეს ვადეს რომ 400-მდე სასროპირი შევიკრებეთ, ანუ მონაზვნებით, ბერებით, მღვდლებით ერთად 400 შევიკრებეთ და ეს ხელმოწერები რომ შეგროვდა თითქმის ადგილი აღარ დარჩა. ახაც გვირეკავენ სასროპირი და გთხოვე რომ აი მეც მინდა ხელი მოვაწერო სად არის ეს დოკუმენტი რომ მე ხელი მოვაწერო და ვაპირებთ რომ ეს სასროპირებისაც ცალკე დოკუმენტი გავაკეთოთ და ფიქრობდი რომ ჩოხოსნებისთვის დაგვევალებანა ეს რომ აი ერის ანუ დაწერილიყო ჩვენი მრევლის სამადლობელო წერილი გამზადებული იყო დიდი გრაგნი რომელიც ალბათ საიმბაში დაიდება და ყველა მსურველს ექნება იმის საშუალება რომ მათ ხელი მოაწეროს ამაზე და თავიანთი ხელმოწერი დაადასტურონ და ძალიან ბევრი გთხოვდა იქაც და წისაკავით და ხო და მოდი ჯერ სასროპირებს და მე თუ გავაკეთებ დავზავ თქვენც მოგეცემათ ამის საშუალება და ყველას უნდა ეს გამოხატოს და აზრს მოკლებული არ არის ძალიან კარგი იდეაა შესაძლებელი იქნება ესეც აი იმის საკითხს რომ მიუბრუნდეთ საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა რომ ეს დაპირისპირებული ადამიანები რაღაცნაირად შეარიგა პატრიარქმა და ამას მოყვა როგორც დადებითი რეაქცია საზოგადოების მხრიდან და უფრო მეტი ჭარბობდა მადლობა ღმერთს დადებითი ემოცია და მიესალმა ამას საზოგადოება მაგრამ შეგხვდა ვთქვათ იგივე ცოტა ისეთი ქილიკური დამოკიდებულებაც აი თქვენ რა სიტყვით ამ ორ უკიდურესობაზე რა განწყობებია ეს მე მართლა არ მესმის რატომ შეიძლება არ გიხაროდეს ან შენში რაღაცნაირად იუმორისტული განცდა გამოიწვიოს იმან რომ ორი დაპირისპირებული ადამიანი რიგდება და მათ შორის ეს რაღაცა შუღლი მთავრდება თან წარმოიდგინე გიორგი მარტო კი არ შერიგდნენ ესენი მათ ბევრ ადამიანს ვიცით მაგალითად იმისაც როგორ შეიძლება შეგნოთ ჩვენ დაგვირეკეს კიდე სხვა იყო ისე დაგვიგთხოვეს რომ მოდი აი ჩვენ დაგვეხმარებით რომ ჩვენც მოდი შეგვარიყოს უწმინდეს მაგონდეს არაქილიკურად არამედ თელი გულწრფელობით იყო რა თქვა იმიტომ რომ აი ახლა როდესაც თუნდაც ამ ძიუდოისტე და იმდანაც ჩიხში იყვნენ შესულები როცა მათ ვესაუბრებთ შერიგებაზე შერიგებაზე საუბრობთ გეუბნებოდი აი მამა არ არსებობს იმიტომ რომ უკვე ყველაფერი იმდანაც დიდი შევაწყობი მივაყენეთ ერთმანეთს, ემდენად უკვე ბოლომდე ერთმანეთთან ისე ვიყავით, რომ არ არსებობს გზა, რაც შეგვარიყოს. და ვეუბნები, რომ არა პატრიარქის სიტყვები გავახსენო, არ არსებობს კედელი, რომელსაც დასასრული არ აქვს. ეგეთ კედელი არ არსებობს, ჩინეთის კედელსაც კი დასასრული აქვს, სადაც თავდება. ანუ არ არსებობს კონფლიქტი, რომელსაც არ დაასრულებ და არ დამთავრდება და რაც ადამიანს არ შეუძლია, ის შეუძლია ღმერთს. იმიტომ რომ შენ მიენდე, რადგან ესე გადაწყდა და მეც უწმინდესობასთან რომ მივედი, როცა კურთხევის ასაღებად რომ აი ვაპირებდი ამ ხარებთან შეხვედრას უნდა წავსულიყავი. უწმინდესგან სიონში მივედი ნინოობა დღეს და წოკურთხევა აღვ თქვენ წოსა მაკურთხე მეთქი რომ დღეს აი ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის მეთქი ძალიან და წოკურთხევა მეცე უნდა შევახვედრო მეთქი ორი მხარე ერთმანეთს მეთქი და პატრიარქმა არ გაკურთხებო მეთქრა უცებ ესე და ფეხი შემოხაზალა გავაში გაზრო შეხედა არა მე არ გაკურთხებო წმინდანი უნდა გაკურთხებს და წმინდანო ჩაერევა ამ საქმეში და წმინდანი უნდა მოაგვაროს ამ კონფლიქტზე პირდაპირ ესე და დღეს ნინოობა და ჩვენ ერი ნინო მოაქციაო და ნინო ყოველ დღესაც გადაგებსო დღესაც ესა და წმინდანი დაგეხმარება ამ ყველაფერშიო და მართლაც ნინოობა დღეს გადაწყდა ეს წმინდანოს ტაძარში გადაწყდა ესა რომ უნდა ჩავსულიყავ დაალაპებინდენ დაძაბულობა იყო და აი წმინდანომ გადაწყვიტა ეს ყველაფერი და მე ბიჭესაც ვეუბნებოდი ორი მხარეს ვეუბნებოდი ახლა ვინც ამის წინააღმდეგ წახვა წმინდანოს წინააღმდეგ მიდიხართ იმიტომ რომ წმინდანოა დღეს აქ ჩარეული და წმინდანომ თვითონ მოაგვარა ეს ყველაფერი დაეხმარა და როგორ შეიძლება ახლა ადამიანი ამ ყველაფერს მიმართ იყოს ეფექტიურად განწყობილი არ აწყდეს იმიტომ რომ აი რა არის იცი აი ერის ჩვენ ერს აქვს აი ძალიან ბევრი დადებით თვისება და ძალიან ბევრი უარყოფითვისება და რა არის ჩვენი უარყოფითვისება ადამიანს ძალიან მაღლა ავიყვან და როგორც კი რამეს ხედავთ იმ წუთში რომ სადავართო ჩავქოლოთ ანუ ადამიანები რომლებიც ამ ბიჭებს თუნდაც აი აქებდნენ იმის რომ მათ ოქროს მედლები მოიპოვეს გაიმარჯვეს როგორც კი კონფლიქტი მოხდა ის ადამიანები ვინც აქებდა უბრალოდ იგივე ადამიანები აგინებდნენ მე ამ ადამიანებს და შეურაცხყოფას აყენებდნენ ადამიანის ბუნება. როგორ ერთ წამში შეიძლება ეს ხელში აგიყვანოს ხილის გულზე გატაროს და მეორე წამში შეიძლება ეს ყველაფერი დაგამხოს თავზე. ერთ-ერთი ეპისკოპოსი მესაუბრებოდა რა თუნდაც ეს კეფთაყვანის ცემლობასთან დაკავშირებით აი ძალიან მაგარი რაღაცა მეთქე კერპს რა თვისება აქვს კერპი როგორი არისო კერპს ან განვადიდებთ და როგორც კი კერპს რაღაცას ადამიანურ შევამჩნევთ ან რაღაცას არ აგვისურვებთ კერპი იმ წუთში ვამსხვრევთ იმ წუთში ვამსხვრევთ
კერპთაყვანისმცემლობას ეს დამოკიდებულება აქვს ადამიანი, რომელიც აი ხშირად ხდება ხოლმე ადამიანებს თუნდაც აი არ აქვს შულობა სასრულპირი იქნება რისკაცი ნებისმიერ ადამიანი, ხო? როცა ადამიანი ვინმესმართ კერპთაყვანისმცემლ დამოკიდებულებაში და აი გაკერპებული ყავს რომელიმე პიროვნება, როგორც კი მასში რაღაცა შეიძლება ვერ დაინახოს, იმ წუთშივე მას ამსხვრევს, იმ წუთშივე მას ებრძვის და ანადგურებს, იმიტომ რომ ის მაშინაც მისი კერპი იყო რაღაცა და კერპად ქონდა გადაქცეული და ეს კერპი არის დამღუპელი ადამიანისათვის და ადამიანი იღუპება ამ კერპთაყვანისმცემლობაში და მე ადექცევა იმ ადამიანს ვინც აი სიგიჟემდე უყარდა მასზე ლაპარაკობდა, მასზე ქადაგებდა, მისი ყომის მზედამთვარე, ის აი რაღაცა იმით ცხოვრობდა, ყველას იმაზე ესაუბრებოდა და როგორც კი რაღაცა ადამიანს შეამჩნია, თვითონ დაანგრია. ეს აი ძალიან მძიმე მდგომარეობა, ეს არის უმძიმესი მდგომარეობა ადამიანს და საერთოდ კერპთაყვანისმცემლობა არ შეიძლება და აი ეს რაც შემეთხარი პრობლემა, აი ეს ამას იწვევს, იმიტომ რომ ამ ადამიანებში კერპები არ უნდა დაინახოს ადამიანში. პირდაპირ წერია რომ კერპთაყვანისმცემლობა არის დამღუპელი. მე შეიძლება ჩემ პატრიარქი ძალიან მიყვარს, მაგრამ ჩემ პატრიარქი ჩვენს კერპი არ უნდა გახდეს არასოდეს და არც ერთი ადამიანი კერპი არ უნდა გახდეს. არც ღმერთი არ უნდა იყოს. ღმერთი არის ღმერთში თაყვანსცემ, იმიტომ რომ ის ღმერთია და თელი არსებით მას ეთაყვანები და კერპად არავინ არ უნდა აქცევ არასოდეს. და ღმერთთან სწორი მიდგომაც ესე ფანატური დამოკიდებულება ეკლესიაში, თუნდაც ღმერთთან, თუნდაც ხატებთან, თუნდაც ისა, აუცილებლად მიყავხარ მე უარყოფამდე, ღმერთს უარყოფამდე. და რადიკალიზმი არის დამღუპელი, იღუპები რადიკალებში, ნებისმიერ რადიკალი ხდება ლიბერალი და ნებისმიერ ლიბერალი ხდება რადიკალი, აუცილებლად. აი შვალედური რომ იმიტომ ყველა მამა ამბობს რომ ოქროს შვალი უნდა დაიცვას ადამიანმა და ეს არ შეიძლება ადამიანი შეიძლება შეეშალოს როგორ შეიძლება ესე გააკერპო ვინმედან და ის იწევს ამ ყველაფერს დიახ მამა შალვა აი რითიც დავიწყეთ ის ინიციატივა რომელიც გამოხატა მცხეთა თბილისის ეპარქიამ ალბათ კარგი იქნება რომ გავრცელდეს სხვა ეპარქიებზეც იმიტომ რომ აი რითაც თქვენ დაიწყეთ საუბარი რომ აი უფალსაც ჭირდება თანადგომა და იგივე 10 კეთრონის მაგალითი რომ გავიხსენოთ მხოლოდ ერთი განკურნებული ეუბნება უფალს მადლობას და უფალი კითხულობს დანარჩენი 9 სად არიანო არა იმიტომ რომ ჭირდება მას შეიძლება ეს მადლობა ანუ მადლობის გამოხატვა ბუნებრივია ეს არის ძალიან ადამიანური მომენტი რომელიც და ადამიანური ნუგეში ჭირდება ყველას თქვა და თანადგომა მადლიერება არის ყველაზე თავარი ღირსება ადამიანის და ყველაზე მძიმე ცოდვაც მძიმე ცოდვას შორის ყველაზე მძიმე ცოდვა არის უმადურობა უმადურებაზე მძიმე ცოდვა არ არსებობს როცა ადამიანი უმადური ხარ როცა ადამიანს რაღაცის დანახვა არ შეგიძლია როცა ადამიანს პატივისცემის გამოხატვა არ შეგიძლია და ზუსტად ეს აღნიშნე თქვენ ატიკეთროვანი ხო მაცხოვარს მათი მადლიერება არ ჭირდებოდა არაფერ არ ჭირდება აი ხშირად მithქვამს ხოლმე რომ ადამიანი არის სანთელივით სანთელს სამი თვისება აქვს რა არის სანთელი ხო სანთელი ირგვლივ ანათებს ყველაფერს თან სამხარესკენ ანათებს უკვე ყველგან ზუსტად ერთნაირად ანათებს ირგვლივ მეორე თვისება აქვს სანთელს ის ირგვლივ ყველას ათბობს ანუ სითბოს გამოსცემს და შენთვის უანგაროდ იწვება რომ ის შენგან არაფერს არ ელოდება ქრისტიანი უნდა იყოს ესეთივე ზუსტად ესეთივე უნდა იყოს და აი ის ბოლომდე უნდა იწვებოდეს რომ ისგან არაფერს არ ელოდებოდეს როცა ადამიანი წმინდა ცხოვრებით ცხოვრობს ის შენგან არაფერს არ ელოდება უბრალოდ შენთვის როცა შენ ამ სანთელს მიმართ პატივისცემა არ აგავს და მის ამ სითბოს ამ სინათლეს ეს შენს გამოიწვის რომ შენ ამას აი მადლიერებით არ ეკიდები და შენ მის ამ ღვაწს არ აღნიშნავ და მის ღვაწს მართ გაქვს უგულყო შენ თვითონ განგრევს იმიტომ რომ სანთელი ისედაც ესეთია ისედაც შემოგცა შენ კიდე მადლიერება გადაუხადო მას კიდე დააფასო კიდე არ დააფასო ის მაინც იწვის მაინც ანათებს და მაინც გათბობს შენ როგორ ირგვლივ ახლა შენ რაც გინდა გააკეთო სანთელს ირგვლივ სანთელი ამ თვისებას არ შეიცვლის არ შეიცვლის რომ შენთვისაა შენ რო გამოხატო მის ვერთ პატივისცემას შენთვისაა ეს დასაფასებელი შენ გამოხატე მის ვერთ ეს პატივისცემა შენ დაინახე რომ ის შენთვის ანათებდა ის შენთვის თბებოდა და შენთვის იწვებოდა და ეს შენი ღირსება არის ანუ როცა მაცხოვართან ის მიდის კეთროვანი ამ კეთროვანმა თავისი ღირსება ანახა მაცხოვარს აი როგორი ღირსეული ადამიანი იყო როგორც კი მიხვდა რომ ის განიკურნა იმ წუთშივე წავიდა მასთან ვინც ის განკურნა მაგრამ ის 9 უღირსი აღმოჩნდა იმიტომ რომ მათ ის მიიღეს ეს ყველაფერი და წავიდნენ იმიტომ რომ მისთვისაც მივიდნენ ის მიიღეს და მადლობა უკვე მათ აღარ ესე არის აი და როდესაც აი ხშირად მithქვას ხოლმე ტაძარში ადამიანი ტაძარში რომ მოდის ეუბნები რომ იცოდე ტაძარში არაფრის გამო არ უნდა მოხვედე არაფრის გამო ერთადერთ რამის გამო მოდიხარ საცხონებლად იმიტომ რომ შენ თუ მოხვედი იმიტომ რომ სამსახური იშოვო როგორც კი იშოვე სამსახურს იმ წუთს დატოვებ შენ თუ მოხვედი იმისთვის რომ რაღაც აი ჯანმრთელობა არ აგოს შეგერყა ჯანმრთელობა და გინდა განიკურნო როგორც კი განიკურნები იმ წუთშივე წახვალ ან ოჯახში უნდა ხო ან ოჯახში იმ წუთშივე დაკარგავ ამ პირიქით რომ მოხვედი იმიტომ რომ შენ ჯანმრთელობა ვერ მიიღე ჯანმრთელობა და არ განიკურნე მაინც ეკლესიასთან წახვალ იმიტომ რომ შენ ეს ვერ მიიღე იქიდან არ რომ მიხვედი სამსახურის და ვერ იშოვე სამსახური ტაძარში მისვლის შემდეგ აუცილებლად დაკარგავ იმიტომ რომ შენ რაღაცის გამო ხარ მისული იქ და ეს რაღაც არის გარეგნული მხარე
და გარეგნოს როგორც არ ვერ მიიღებ, ან მიიღებ, იმიტომ წახვალ ეკლესიიდან. ერთადერთ რამეში და ერთადერთ შემთხვევაში დარჩევ ეკლესიაში, როცა მიდიხარ შენ იმისთვის, რომ შენი სული გადაერჩინო. მაშინ გინდა სამსახური იპოვო, გინდა არიშო, გინდა განიკორნო, გინდა არ განიკორნო, შემაინც ამ წიაღს არ მოშორდე, იმიტომ რომ შენ ის წიაღია, რომელიც შენ გაცხონებს. აი ესო ადამიანები, რომლებსაც თუნდაც აი იმედ გაცურება დაემართათ, თუნდაც პატრიარქის ვართ არ რაღაცა, რატო? იმიტომ რომ ისინი ელოდებოდნენ რაღაცას და ის რაღაცა რო ვერ მიიღო, ან რაღაცა სანამ მიიღებდა, მანამდე მასთან ერთად იყო, როგორც კი მისგან რაღაცა მოაკვდა, იმიტომ შევ დაუპირისპირდებ, იმიტომ რომ იქ როგორც კი ეს ამაზე იმედ გაცურება გაქვს რაღაცაში და შენ აი რაღაცის გამო ხარ მოსულ და რაღაცა გინდა და ამ რაღაცას ვეღარ იღებ, მე ბუნებრივი ყველაფერს უპირისპირდები და ეს ყველაფერი მე აღარ გჭირდება. თუმცა ჩვენ ყველა ვიცით რა დიდი მოღვაწე არის პატრიარქი და ყველა მადლობას ვეუბნებით, რა თქმა უნდა, მას განუზომელი ღვაწლი. მადლობა თქვენ. და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებელს, რაზე ვსაუბრობდით. მცხეთა თბილისის ეპარქიის სამღვდელოებამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნტარისწილიან მეორეს მადლიერებისადმი სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა პარაკლისი, ასევე შეიქმნა სამადლობელი დოკუმენტი გრაგნილის სახით, რომელზეც ხელი მოაწერეს როგორც სასულიერო პირებმა, ისე მონაზვნებმა და ჩვენ სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობდით. დეკანოზი შალვა კეკელია გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გახლავთ წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი.